საპროტესტო აქციები სოხუმში და ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის რეზიდენციის აჭედილი კარი. რას ითხოვენ აქციის მონაწილეები და რას გეგმავს ხაჯინვა? რუსული დაკვეთა შესრულებულია, რატომ მოკლა ივანიშვილმა საუკუნის პროექტი და რას გეგმავს ანადგილის კონსორციუმი. მოგესალმებით, ეთერშია მთავარი 12-ზე, მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. სოხუმში უკიდურესად დაძაბული ვითარების გამო აფხაზეთს ადგილობრივები ტოვებენ. ენგურის ხიდზე დილიდან ხალხმრავლობა. მოსახლეობას შიში აქვს, რომ შესაძლოა პროცესები ოკუპირებულ აფხაზეთში უმართავი გახდეს და მათ ქართული მხარის მიერ კონტროლება ტერიტორიაზე გადმოსვლა სურთ. რაც შეეხება სოხუმს, გაყალბებული არჩევნების გასაპროტესტებლად ქუჩაში გამოსული ხალხი პოზიციების დათმობას არ აპირებს. ამბოხებულებმა ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის ადმინისტრაცია გუშინ შტურმით აიღეს და დაარბიეს. ანალიტიკოსები ვარაუდობენ, რომ ასეთი დიდი პროტესტის ფონზე, როდესაც რეალური გამარჯვებული ოპოზიციური კანდიდატია, შესაძლოა კრემლს მისი ფავორიტის დათმობა მოუხდეს. როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები სოხუმში? რას ფიქრობენ ამ თემაზე თბილისში? გიგლა თუმანიშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. გიგლა, გისმენთ. დიახ, შეიძლება ითქვას, რომ აფხაზეთში შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე მოსახლეობა, ადგილობრივი მოსახლეობა ცდილობს, რომ დატოვოს ეს ტერიტორია და გადმოვიდეს საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე. ჩვენი ჟურნალისტი ცოტა ხნის წინ იმყოფებოდა ენგურის ხიდთან, სადაც იქ გამლელები ამბობენ, რომ საკმაოდ დიდი რიგებია და მსურველი საკმაოდ დიდია იმისთვის, რომ გადმოკვეთოს ეგრეთ წოდებული საზღვარი. ისინი ამბობენ, რომ ძალიან მძიმე სიტუაციაა და იქიდან გამომდინარე, რომ არსებობს გარკვეული საფრთხეები, ისინი ცდილობენ, რომ დროულად მოახერხონ გადმოსვლა, ვიდრე მთლიანად ჩაიკეტება ენგურის ხიდი. გამომდინარე იქიდან, რომ ახლა ჩემ მშობლებს ველოდები, მათი გადმოყვანა მინდა აქეთ. იძაბება სიტუაცია. ახლა იქ უკვე აქციები რო დაიწყება, ისიც უნდა გადაიკეტება აქეთ ანგზები. უსაფრთხოების მიზნით, როგორც თვითონ იძახიან. რუსებს მაგი აწყობ და გააკეთეს რაც უნდა. დამატებითი ძალებით შემოყვანილი არის. ნუ როგორც ინფორმაცია მაქვს იქიდან კი რუსული სპეცრაზმები არის შემოსული. მოსახლეობა ძალიან ნაკლები არის, ბევრი არ არის, უკვე წავიდნენ სოღელა. სად არის? აქეთ თბილისში არის. აქეთ იქ. ამ დაძაბული ვითარების გამო? ალბათ, რა ვიცი. ბევრია ხალხი ენგურის ხიდზე? კი. დგანან, მე მოხუცი რო ვიყავი, იმიტომ გამომიშვეს თუ არა, ბევრი დგან. იქით არის სოხუმში ასე ამბობენ, ხალხი ამბობს. იქით არის სოხუმში. რაღაც მიტინგი და რაღაც არ უნდათო ის ხაჯიმბა, პრეზიდენტი რო არის. всё, ეს ვიცი, მეტი არავილი არ არის. ბევრი ხავის გას? კი, აქეთ მე არ იყო ესეთი ამბობენ, თუ ეს ახალი წელია რაღაცა და ალბათ ბევრი ხალხია აქეთ ის მეორე იმაში. გადმომცველი? კი, აქეთ მოდიან. აფხაზეთში მიმდინარე პროცესებს აფასებენ თბილისშიც. არასამთავრობო ორგანიზაციები და აფხაზეთის ლეგიტიმური მთავრობის წარმომადგენლობა ამბობს, რომ ყველაფერი რაც ახლა ხდება აფხაზეთში არის რუსეთის კონტროლებადი პროცესი და შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარი სპექტაკლი საოკუპაციო ძალების მიერ, რომელიც გუშინ და ბოლო დღეების განმავლობაში ჩვენ ვიხილეთ, სწორედ არის რუსეთის ხელისუფლების ქმედება და მათ მიერ მართული პროცესები. ორივე მხარე კონტროლდება, კაცრად კონტროლდება რუსეთის მხრიდან. ეს ხდება ორი მიზეზით. ერთი მიზეზი ის არის, რომ რა თქმა უნდა ის ეგრეთ წოდებული საოკუპაციო მმართველობის ელიტა უნდა შეიცვალოს ახალი ცოცხლის პრინციპით, იმისათვის რომ გამყარდეს ეს მმართველობა და ესეც არაერთხელ მომხდარა. და მეორე ის, რომ უჩვენონ ამ ხალხს, ეს ხალხი გაართონ სახელმწიფოებრიობით და აგრეთვე უჩვენოს ყველა სხვას, გარეთაც, რომ ესე იგი რაღაც სახელმწიფო არსებობს და იქ იცვლება ხელისუფლებები, მოდის ხელისუფლებაში გაერთიანებული ოპოზიცია, მიდის ძველი ხელისუფლება და ასე შემდეგ. ეს ყოველივე აწყობს იმ ძალას, რომელიც აკონტროლებს ამ ტერიტორიას. რა თქმა უნდა, ხაჯინბა ყოველთვის იყო და დღესაც რუსეთის ყველაზე ერთგული ჯარისკაცი გახლავთ. იქ არასოდეს სტაბილური ვითარება არ შეიქმნება და ეს არასტაბილური ვითარება რუსეთს აწყობს მხოლოდ და მხოლოდ. ჩვენ არ გვაწყობს არავითარ შემთხვევაში არასტაბილური ვითარება. ჩვენ გვაწყობს აფხაზებთან შერიგება.
მძიმე პოლიტიკური პროცესები, რომლის მომსწრეებით ჩვენ ყველა ერთად აფხაზეთის ტერიტორიაზე ვართ, ოპოზიციისთვისაც არ არის საეჭვო, რომ ამ ყველაფრის უკან დგას რუსეთის ხელისუფლება. ისინი ამბობენ, რომ ვიდრე საქართველოს ტერიტორიას არ დატოვებს საოკუპაციო ძალები და აფხაზეთი და სოხუმი არ შემოვა საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიებს აღიარებს საქართველოს, ის იქნება ყოველთვის დაძაბული ვითარება და სწორედ ამის გამო ამბობენ, რომ ის პროცესები, რომელიც ჩვენ ბოლო 2 დღის განმავლობაში ვიხილეთ აფხაზეთში, ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის რეზიდენციის დაკავებით დაწყებული და იქ მომხდარი ინციდენტებით დამთავრებული, ეს ყველაფერი არის რუსეთის ხელისუფლების და პირადად პუტინის კონტროლქვეშ აყვანილი. ჩვენ ვიცით, რომ მთლიანად ყველაფერი არის დამოკიდებული საოკუპაციო ძალებზე. ყველაზე გავლენიანი ბრჭყალებში პოლიტიკოსი აფხაზეთის ტერიტორიაზე არის რუსეთის საოკუპაციო ძალების სარდალი და მის თითის გათგაცუნებაზე არის დამოკიდებული ნებისმიერი პროცესი, პოლიტიკური იქნება ეს თუ პოლიტიკოსთან მიახლოებული. ამიტომ ვიქნებით ილუზიებში, რომ რომელიღაცა პოლიტიკური ძალები რამეს წყვეტენ შიგნით და რამე მოქმედებებს ახორციელებენ, ეს არის გეტო, რომელსაც ყავს საოკუპაციო დირექტორი და რომელიც იგებს ყველა გადაწყვეტილებას, რაც მეტნაკლებად მნიშვნელოვანია ამ რეგიონში. ოკუპაციო რეჟიმის ორი ფრაქცია ფაქტობრივად ებრძვის ერთმანეთს. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ფონი და უკმაყოფილება ზოგადად იზრდება მოსახლეობის და ამ პირობებში გააქტიურება საერთაშორისო ასპარეზზე ოკუპაციის, ზოგადად ოკუპაციის თემისა არის აუცილებელი, მაგრამ ამ პირობებში ჩვენი ხელისუფლება უბრალოდ არაფერს არ აკეთებს. ეს არის პირდაპირი პასუხისმგებლობა საოკუპაციო ძალის, ისევე როგორც ყველა სხვა უკანონობა, რაზეც ეკისრება პასუხისმგებლობა საოკუპაციო ძალას. ჩვენთვის ყველაზე მთავარი არის ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოება, იმიტომ რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცხოვრები ადამიანები არიან ჩვენი მოქალაქეები, განსხვავებულად მათი ეთნიკური კუთვნილებისა და ჩვენთვის პირველ ყოვლისა პრიორიტეტული არის მათი უფლებების დაცვა და მათი უსაფრთხოება. ბოლო რამდენიმე დღეა აფხაზეთში საკმაოდ დაძაბულია ვითარება, გაერთიანებულმა ოპოზიციამ ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის არჩევნების შედეგები გააპროტესტა. გუშინ ჩვენ ვიხილეთ, რომ ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის რეზიდენციაც დაიკავეს საპროტესტო აქციის პარალელურად, დაამტვრიეს მინები და გარკვეული ინვენტარი, რომელიც ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის ადმინისტრაციის შენობაში იყო განლაგებული, მათ დაიკავეს ასევე პირველი სართული ამ შენობის და ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი იძულებული გახდა, რომ დაეტოვებინა ტერიტორია და ის გაპარულიყო აფხაზეთიდან. რაც შეეხება მოვლენების განვითარებას, უკვე ოფიციალურ თბილისში ამბობენ, რომ მოვლენები განვითარდება შესაბამისად, როგორც ეს უნდა რუსეთის ხელისუფლებას. იგლა თუმანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სოხუმში ვითარება დილიდან ისევ დაძაბულია. მომიტინგეთა ნაწილი, რომელიც რაულ ხაჯინბას გადადგომას ითხოვდა, ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან მივიდა და ისევ შეჭრას სცადა. პარლამენტში არ შეუშვეს ეგრეთ წოდებული პრემიერ-მინისტრი, ისევ აჭედილია ხაჯინბას რეზიდენციის კარი. რაულ ხაჯინბა გადადგომას არ აპირებს და ოპოზიციის ლიდერებს მოლაპარაკებებს თავაზობს. პარალელურად ეგრეთ წოდებულმა აფხაზეთის პარლამენტმა კრემლის ფავორიტის გადაყენების შესახებ დადგენილების პროექტიც მოამზადა, თუმცა არ არის ცნობილი, როდის გაიტანენ მას ხდომაზე. ხაჯინბას პრეს-სამსახურში აცხადებენ, რომ პარლამენტის გადაწყვეტილება ვითარებას კიდევ უფრო გაართულებს. სოხუმში ამცახარას ლიდერი ასლან ბჟანია დაბრუნდა, რომელიც ეგრეთ წოდებული საპრეზიდენტო არჩევნების წინ მოწამლეს, რადგან ხაჯინბას მთავარი კონკურენტი იყო. საპროტესტო აქციის მონაწილეები ხაჯინბას გადადგომას ისევ ითხოვენ. ახლა კი ავიაკატასტროფის ამსახველი შოკის მომგვრელი კადრები, სადაც პირდაპირ ჩანს, როგორ ჩამოვარდა თეირანში უკრაინული ავიახაზები. ნიუ-იორკ ტაიმსმა სოციალურ ქსელში გავრცელებული ვიდეო შეამოწმა და დაასკვნა, რომ უკრაინის საერთაშორისო ავიახაზების თვითმფრინავს ირანში აფრენისთანავე ობიექტი ეჯახება და ფეთქდება. ავიალაინერმა რაკეტის მოხდრის შემდეგ თავდაპირველად ფრენა გააგრძელა, თუმცა მალევე ცეცხლმოკიდებული აეროპორტისკენ დაეშვა, სადაც აფეთქდა და ჩამოვარდა, წერს ამერიკული გამოცემა. შეგახსენებთ, უკრაინის ავიახაზების ბოინგი თეირანში 8 იანვარს ჩამოვარდა და ბორტზე მყოფი ყველა მგზავრი დაიღუპა. უკრაინული თვითმფრინავი ირანულმა ძალებმა ჩამოაგდეს. კანადის პრემიერ-მინისტრი ჯასტინ ტრუდო აცხადებს, რომ ეს კანადის დაზვერვის მონაცემებია. მტკიცებულებები აჩვენებს, რომ თვითმფრინავი ირანულმა რაკეტამ ჩამოაგდო, აცხადებს ტრუდო, თუმცა აქვე დაასძენს, რომ ეს წინასწარ განზრახული არ ყოფილა. ამერიკის მაღალჩინოსნებიც ვარაუდობენ, რომ უკრაინის საერთაშორისო ავიახაზების თვითმფრინავი ირანის ძალებმა შეცდომით ჩამოაგდეს. ამ დასკვნებს სატელიტებიდან, რადარებიდან და სხვა ტექნიკური საშუალებებიდან მიღებული მონაცემების საფუძველზე
საფუძველზე აკეთებენ, თუმცა ირანი ასეთ შესაძლებლობას უარყოფს. უკრაინა კი ავიაკატასტროფის რამდენიმე შესაძლო მიზეზს განიხილავს, მათ შორის სარაკეტო თავდასხმას, შეჯახებას, ძრავის აფეთქებას ან ტერორიზმს. თავის მხრივ ირანის პრეზიდენტმა ვლადიმერ ზელენსკის უთხრა, რომ უკრაინულ ექსპერტებს გამოძიების ფარგლებში ყველა აუცილებელ წყაროსთან დაუშვებენ. შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ პრეზიდენტს ირანთან სამხედრო მოქმედებების დაწყების უფლება შეუზღუდა. დემოკრატი კონგრესმენების განცხადებით, დონალდ ტრამპის მიერ გაცემული ბრძანება 3 იანვარს ბაღდადის აეროპორტში გენერალ სულეიმანის ლიკვიდაციასთან დაკავშირებით კონგრესთან შეთანხმებული არ იყო, რამაც ამერიკის მოქალაქეები საფრთხის ქვეშ დააყენა. შავი ზღვის რეგიონი ნატოსთვის სტრატეგიული მნიშვნელობის არის. ამის შესახებ ნატოს გენერალურმა მდივანმა რუმინეთის პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ პრესკონფერენციაზე განაცხადა. ის სტოლტენბერგის თქმით ალიანსს ხელს უწყობს საქართველოსა და უკრაინის ალიანსში გაწევრიანების გზაზე, რაც ამ ქვეყნებთან მჭიდრო თანამშრომლობის საშუალებას იძლევა. მისივე თქმით ალიანსი რეგიონში როგორც ხმელეთსა და ზღვაზე, ასევე საჰაერო სივრცეში ზრდის მის ყოფნას. On the fence. ივანიშვილმა საუკუნის პროექტი რუსული კარნახი და საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნების სანაცვლოდ მოკლა. ოკუპირებული აფხაზეთიდან რამდენიმე კილომეტრის დაშორებით ღრმაწყვოვანი პორტის მშენებლობა ქვეყანას დიდ შემოსავლებს, ეკონომიკურ სტაბილურობას და უსაფრთხოებას მოუტანდა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დასავლური კაპიტალი და შესაბამისად ევროპისა და ამერიკის ინტერესები საქართველოს რუსული აგრესიისა და გავლენებისაგან უფრო მეტად დაიცავდა, აცხადებენ ივანიშვილის ოპონენტები. ნინო გაზელიანი განაგრძობს საუბარს თემაზე. ნინო გისმენთ. დიახ, მამუკა ხაზარაძის შეფასებები დავიწყებ, რომელმაც დაადასტურა, რომ ეხა აპირებს კონსორციუმი იდაო საერთაშორისო არბიტრაჟში, ასევე არ არის გამორიცხული, რომ იმ ინვესტორებმაც, იმ უცხოელმა ინვესტორებმაც მიმართონ სასამართლოებს თავიანთ ქვეყნებში, რომლებიც ასევე ჩართული იყვნენ ანაკლის პროექტში და როგორც მამუკა ხაზარაძემ განაცხადა, დავის მთავარი მიზანი არის არა კონსორციუმი, არის არა კომპენსაცია, არამედ კონსორციუმის მიზანიც და დავის მიზანიც არის სწორედ ის, რომ აშენდეს ქვეყნისათვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ღრმაწყვოვანი პორტი ანაკლიაში. მან ხელისუფლების ქმედებებს კიდევ ერთხელ უწოდა სპეცოპერაცია და განაცხადა, რომ ისინი დარწმუნებული არიან, რომ დაამტკიცებენ საკუთარ სიმართლეს და ასევე მისი თანაგუნდელები ამბობენ, რომ ის ხელისუფლების გადაწყვეტილება, რაც გუშინ გახდა ცნობილი, არის ფაქტობრივად რუსული დაკვეთის შესრულება. ხელშეკრულების თანახმად ჩვენი დავა იქნება ჟენევაში, შვეიცარიაში. გარდა ამისა, ყველა ის ინვესტორი, უცხოელი ინვესტორი, რომელიც კონსორციუმის მონაწილეა, დაიწყებს დავას თავის ქვეყანაში. ეს შეიძლება იყოს ჰოლანდია, შეერთებული შტატები და ასე შემდეგ. კომპანია გაჩერებულია, მათი სურვილი და მიზანი არის, რომ ეს სპეცოპერაცია დასრულდეს კომპანიის გაკოტრებით, რაც არ გამოუვათ, კიდევ ვიმეორებ, იმიტომ რომ დავა იქნება საკმაოდ სერიოზული და ესე მარტივად, ესე ხელაღებით, როგორც მათ უნდათ, ამ უზარმაზარ პროექტს და მნიშვნელობის პროექტს ჩვენი ქვეყნისთვის ვერ გააჩერებენ. კომპანიის სურვილი არის, რომ ანაკლი აშენდეს. ეს არის ერთ-ერთი სურვილი და ამ მიმართულებით იქნება დავა წამართული და არა ის, რომ რაღაც კომპენსაციებზე იყოს საუბარი. ამ ქვეყანას კომპენსაცია კი არ ჭირდება, ან კომპანიას ჭირდება, რომ ანაკლის პროექტი, რომელიც მიყვანილი იყო თითქმის ბოლომდე, რომ აშენდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვსაუბრობთ ჩვენი ქვეყნის ხვალინდელ დღეზე. თუ არ განხორციელდა და ალბათ არ განხორციელდება ქართული ოცნების პირობებში, ჩვენ მას განვახორციელებთ ქართული ოცნების ხელისუფლებიდან გაშვების შემდეგ. ჩვენ გუშინ მოვისმინეთ ბატონი რომან გაკულიას ფაქტიურად აღიარებითი ჩვენება, როდესაც მან ნაცვლად დაადასტურა, რომ ანაკლის პორტის გაჩერება ეს იყო რუსეთის არ გაღიზიანების პოლიტიკის ნაწილი. არც ერთი რეპუტაციული სუფთა ფულის მქონე უცხოელი ინვესტორი აღარ მოვა და აღარ ითანამშრომლებს ქვეყანასთან, რომელსაც ჰყავს გადამგდები ხელისუფლება. ხელშეკრულება არის უკიდურესად საეჭვო გარემოებში შეწყვეტილი და ნებისმიერი პატიოსანი ინვესტორი, კანონმორჩილი ინვესტორი დაელოდება ჟენევის არბიტრაჟის გადაწყვეტილებას ამ დავასთან მიმართებაში და მანამდე აქ არ ჩადებს ფულს.
მართლ გუნდში კვლავ აცხადებენ, რომ მიზეზი იყო მხოლოდ და მხოლოდ ვალდებულებების შეუსრულებლობა კონსორციუმის მხრიდან და ამის გამო მიიღო ხელისუფლებამ გადაწყვეტილება, რომ კონტრაქტი გაეწყვიტა, თუმცა ისინი არ იზიარებენ ბუნებრივია იმ მოსაზრებებს ოპოზიციის მხრიდან, რომელიც ფიქრობს, რომ კრემლისა და პუტინის დაკვეთა შეასრულა ხელისუფლებამ, რომ არ გაეღიზიანებინა ის ამ გადაწყვეტილებით. ოპოზიციაში ასევე ფიქრობენ, რომ ამ პროექტის ჩაშლით ხელისუფლებამ ფაქტობრივად წაართვა შესაძლებლობა საქართველოს კიდევ უფრო მეტი სტაბილურობის, გამტკიცებისა და იმის, რომ რეგიონში ყოფილიყო კიდევ უფრო ძლიერი მოთამაშე. არანაირი გამართლება არ აქვს ივანიშვილის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას. გვესმის ჩვენ გავიგეთ, რომ გადაწყვეტილება მიიღო მან რუსეთის გავლენის გამო, ეს გადაწყვეტილება ასევე მიიღო ნაწილობრივ თავისი პოლიტიკური შეხედულებების გამო, მაგრამ ამ ყველაფერს გადააყოლა საქართველოს ეროვნული ინტერესები. ეს არის პირდაპირ ვერდიქტი, თუ რატო უნდა წავიდეს ეს ადამიანი ხელისუფლებიდან, იმიტომ რომ ასე ქვეყნის მართვა და ინტერესების საფრთხის ქვეშ დაყენება უბრალოდ არ შეიძლება ჩვენი ქვეყნის მომავალი განვითარება თუ გვინდა. პირდაპირ ტარდება რუსული ინტერესები და აქ არ არის საუბარი მხოლოდ მილიარდობით და შემოსავლების დაკარგვის შესაძლებლობაზე. აქ არ არის მხოლოდ საუბარი ათეულობით 1000 ირიბად დაკავშირებული სამუშაო ადგილების შექმნასთან დაკავშირებული საკითხის ჩავარდნაზე. აქ არ არის საუბარი სხვა კიდევ ბევრ სიკეთეზე მხოლოდ. აქ არის საუბარი იმაზე, რომ ქვეყანამ დაკარგა უსაფრთხოების ძალიან დიდი მანდატი. ნაკლის პროექტი აუცილებლად განხორციელდება. ის პრობლემები, რაც პროექტის განხორციელებასთან დაკავშირებით არსებობდა, შეიქმნა სწორედ კონსორციუმის მიერ ვალდებულებების შეუსრულებლობის შედეგად და ამ პირობებში ჩვენი ხელისუფლების მთავარი ამოცანა არის, რომ ეს პროექტი განხორციელებს აუცილებლად, იმიტომ რომ გარდა ეკონომიკური მნიშვნელობისა, ამ პროექტს აქვს ჩვენი ქვეყნისთვის სტრატეგიული მნიშვნელობა, განსაკუთრებით უსაფრთხოების ჭრილში. როდის მიმართავს საერთაშორისო არბიტრაჟს კონსორციუმი სარჩელიც ჯერჯერობით უცნობია ამ ეტაპზე ასევე არ არის დაზუსტებული რა შინაარსის იქნება და რა მოთხოვნები ექნება კონსორციუმს ეს ყველაფერი გაირკვევა მას შემდეგ რაც სარჩელი გამზადდება პარალელურად ხელისუფლების პოზიცია ჩვენ ვიცით რომ აპირებს გამოაცხადოს ტენდერი თავიდან იმისათვის რომ გაფორმდეს ახალი საინვესტიციო ხელშეკრულება ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობასთან დაკავშირებით თუმცა ამ ეტაპზე ვინ იქნება მთავარი სპონსორი ან ზოგადად პარტნიორები და იქნება ეს დასავლური ამერიკული თუ თუნდაც რუსული ინვესტიცია ჯერჯერობით ბუნებრივია ამაზე საუბარი და დეტალები ამ ეტაპზე არ არის ცნობილი. ნინო გაზელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მადლობა ნინო. მთავრობას არ აქვს უფლება შეწყვიტოს ხელშეკრულება და წერტილი დაუსვას პროექტში კონსორციუმის მონაწილეობა. საპროტესტო განცხადებას აქვეყნებს ანაკლის განვითარების კონსორციუმი. კომპანია, რომელიც ქვეყანაში საუკუნის პროექტის მშენებლობას გეგმავდა, გაუგნებულია, რომ ამ დროის მანძილზე უქმად დაიხარჯა რესურსები, კოლოსალური თანხები და რაც მთავარია, ქვეყანა გეოსტრატეგიული პროექტის გარეშე დარჩა. მთავრობის გადაწყვეტილებით გაურკვეველი დროით იდება ანაკლის პროექტის დასრულება და რეგიონში ყველაზე დიდი ღრმაწყლოვანი პორტის აშენება. კონსორციუმი კიდევ ერთხელ ეცდება, რომ მშვიდობიანი გზით მოაგვაროს დავა სახელმწიფოსთან, თუმცა წარუმატებელი მცდელობის შემთხვევაში არ დარჩება სხვა გზა, თუ არა საერთაშორისო საარბიტრაჟო დავის წამოწყებისა საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ წერია განცხადებაში. საქალაქო სასამართლოში 20 ივნისის საქმეზე დაკავებულების პროცესი მიმდინარეობს. დღევანდელ პროცესს ბესიკ თამლიანი პროტესტის ნიშნად არ ესწრება. თამლიანს, ბუდაღაშვილს, კუპრეიშვილს, სოსელია სამართალდამცველთა წინააღმდეგ განხორციელებულ ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობა ბრალდებათ, რასაც თან ახლდარბევა. რა ხდება პროცესზე, რასაც ხადებენ მხარები, მაკა ანდრონიკაშვილი გვეტყვის, მაკა გისმენთ. თბილისის საქალაქო სასამართლოში მიმდინარე სასამართლო პროცესზე ამ წუთებში მოსამართლის წინაშე სამართალდამცველები არიან წარდგენილი, ისინი ბრალდების მხარეს მოწმეები არიან და სასამართლოს უყვებიან იმ ვითარების შესახებ, რომელიც 20 ივნისის ღამეს საკანონმდებლო ორგანოსთან განვითარდა. მოწმე სამართალდამცველი ირწმუნება, რომ ძალადობრივ ქმედებებს ჰქონდა დაკავებულთა მხრიდან ადგილი და რომ მათ გამოიყენეს ხელკეტები, მათ შორის დაუმსხვრიეს მას ფარი და მიაყენეს ასევე
ფიზიკური დაზიანება კისრის არეში. რაც შეეხება უფლებადამცველებს, ადვოკატები ჩვენთან საუბრისას ამბობენ, რომ ამ ყველაფერს არანაირი კავშირი არ აქვს სამართალთან, რადგან დღეს რაც თბილისის საქალაქო სასამართლოში ხდება, ეს არის ფარსი, რომელიც დადგა ქართული ოცნების ხელისუფლებამ იმისთვის, რომ დასაჯოს ადამიანები, რომლებიც 20 ივნისის ღამეს აპროტესტებდნენ და ითხოვდნენ ქვეყანაში სამართლიანობას. დღეს აქ თბილისის საქალაქო სასამართლოში არ იმყოფება ბესიკ-თამლიანი, ის პროტესტის ნიშნად არ ესწრება სასამართლოს დომას, თუმცა იმყოფება მისი დედა, ასევე სასამართლო პროცესს ესწრება ბუდაღაშვილის მშობელიც, მათი განცხადებით ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ უსამართლოდ ჩასვას სამოქალაქო აქტივისტები და სიმართლისთვის მებრძოლი ადამიანები ციხეში. პატიმრები კი არა, ესენი მძევლები არიან, ივანიშვილ გახარიასი. მოლით პატიმრები არიან. არც ერთ შემხებლობა არ აქვს. ამ 23 მოწმიდან 6 თურმე მიენიჭა უცებ დაზარალებული სტატუსი, როცა ჟურნალისტები ხელშეუხლებლები უნდა იყვნენ და 34 ჟურნალისტია იმ ღამეს დაზარალებული და არც ერთ არ აქვს სტატუსი დაზარალებულის. ასეთ უსამართლობაში გვაქვს დღეს საქმე, უსამართლობასთან გვაქვს საქმე. დღეს ჩემი შვილის სასამართლო პროცესია, მაგრამ ჩემი შვილი დღეს არ დაესწრება და არც დაესწრება ბოლომდე. იმიტომ რომ ამ ფარში მონაწილეობის მიღებას არ აპირებს. ყველა პროცესი ერთნაირია, ყველა პროცესი ესე გავს ერთმანეთს, იკითხებიან უაზროდ ეს დაზუთხული მოწმეები, ასე ვიტყვი ამას, იმიტომ რომ სხვადასხვა პროცესზე ახლა უკვე ეს სასამართლო და ის იმხელა ის გახდა, რომ ყველგან სასამართლო პროცესია, ყველგან და სულ დაინახავთ სულ ერთი და იგივე სახეები, აქტიური ხალხი, რომელსაც აწუხებს ამ ქვეყნის მდგომარეობა და აი ეს მდგომარეობა, რომ აღარ დარჩა სივრცე, აღარ არის საზოგადოებასა და არ ვიცი ვინც არის კიდე, მე სახელს არც არასოდეს არ ვახსენებ და არც დავახსენებ, იმიტომ რომ არ არის ეს ჩემთვის, მე ხელისუფლებაზე, რომელიც უნდა მიცავდეს, რომელიც აი ჩვეულებრივ ჩემნაირ ოჯახს ხელისუფლების იმედი უნდა გქონდეს და მე მას უნდა ვეყრდნობოდე, ხელისუფლება მებრძვის, მე მანადგურებს და სივრცეც აღარ დამიტოვა, ჟანგბადი აღარ არსებობს ჩემთვის, როცა შვილებს, ერთს კი არა, შვილებს ებრძვიან, ჩემ შვილებს, მე დედას რა დამრჩენია მეტი, ბრძოლის მეტი. დღეს ბრალდების მხარე როგორც ყოველთვის წარმოგვიდგენს ალბათ რამდენიმე მოწმეს, რომლებიც არ იქნება გასაკვირი, თუ ვიტყვით რომ იქნებიან პოლიციელი. დაინტერესებული მხარე. ჩვეულებრივი თეატრალური წარმოდგენა არის უბრალოდ კომედიურ ტრაგიკული ჟანრიდან. ჩვეულებრივი პოლიტიკური დევნა მიმდინარეობს ამ ბიჭების მიმართ, რომლებსაც წესით ჩვენ უნდა დაუფასოთ მცდელობა და მონდომება დაეცვა ჩვენი ქვეყნის ღირსება. 20 ივნისს საკანონმდებლო ორგანოსთან დაკავებული ბესიკ-თამლიანის, სურა ბუდაღაშვილის, კუპრაიშვილისა და პროცესი მიმდინარეობს უკვე 22-ე სასამართლო პროცესი იმართება. დაკითხულია 23 მოწმე, 23-ე მათგანი იყო ბრალდების მოწმეები. დასაკითხია, როგორც ჩვენ უფლებადამცველი გვეუბნება, 277 მოწმე. უფლებადამცველების განცხადებით ამ სასამართლო პროცესებს არანაირი აზრი არ აქვს, რადგან გადაწყვეტილებას მოსამართლე მიიღებს იმას, რასაც ქართული ოცნების ხელისუფლება და ბიძინა ივანიშვილი დაავალებს. ეს მაკა ანდრონიკაშვილი იყო. ოდირი უზენაესის სასამართლოს მოსამართლეთა დანიშვნის შესახებ მწვავე და კრიტიკულ დასკვნას აქვეყნებს. ეუთოს ადამიანის უფლებათა და დემოკრატიული ინსტიტუტების ოფისის მეორე ანგარიში წერია, რომ მოსამართლეთა შერჩევა არაობიექტურად, გაუმჭვირვალედ და პოლიტიკურად მიკერძოებულად ხდებოდა. ოდირის ექსპერტები პირდაპირ მიუთითებენ, რომ პარლამენტში მოსამართლეთა დანიშვნის საბოლოო კენჭისყრა პოლიტიკური კრიზისის დროს გაიმართა ოპოზიციის ბოიკოტის და გადავადების მოთხოვნის ფონზე. ეუთოს ექსპერტები ეჭქვეშ აყენებენ ხელისუფლების გულწრფელობას, რომ მათ ნამდვილად სურდათ პროცესის გამჭვირვალობა, რაც ფართო პოლიტიკურ მხარდაჭერას მოიპოვებდა და გააძლიერებდა საზოგადოების ნდობას სასამართლო სისტემისადმი. ქართული ოცნების მიერ გატარებული რეფორმის შედეგად ჩვენ ორადორი რამ მივიღეთ. ჩვენ ვერ მივიღეთ დამოუკიდებელი და სამართლიანი სასამართლო, მაგრამ მივიღეთ უზარმაზარი საერთაშორისო კრიტიკა და უვადოდ გამწესებული ჩინჩალაძე მურუსიძის კლანი ახლა უკვე უზენაეს სასამართლოში. რაც ყველაზე უფრო ნიშანდობლივია და რაზეც ჩვენ ვაფრთხილებდით ხელისუფლებას, არის ჩანაწერი ამ დასკვნაში, რომელიც ამბობს, რომ პროცესი არ იყო დაცული
პოლიტიკური ზეგავლენისგან და რომ ხელისუფლების ნება და ეკომპლექტებინა სათანადოდ უზენაესი სასამართლოდ დადგა სერიოზული კითხვის ნიშნის ქვეშ. ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაცია ავტორიტეტული დასკვნით შეუერთდა ისედაც არსებულ საყოველთაო თანხმობას ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ, რომ საქართველოში მართლმსაჯულებას აქვს ფუნდამენტური პრობლემები და ეს ფუნდამენტური პრობლემები არ არის მხოლოდ ანგარიშებში დაწერილი სიტყვები. ის აისახება საქართველოს რეალობას და აისახება ძალიან მძიმედ. დეკანოზი გიორგი მამალაძე ეკლესიის პატიმარი აცხადებს მამა ანდრიას სარია, რომელმაც გიორგი მამალაძე გუშინ ციხეში აზიარა. სასულიერო პირი საპატრიარქოს ბოროტ გუნდს უწოდებს. მისი მტკიცებით, ბოლო დროს გიორგი მამალაძის საქმეზე განვითარებულმა მოვლენებმა აჩვენა, რომ მოსახლეობამ საპატრიარქოს მიმართ ნდობა დაკარგა. მამა ანდრიას სარიამ დღეს კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ პატიმარი დეკანოზი უმძიმეს მდგომარეობაშია. თუ ვინმე არის ამ ესე ვთქვათ საქმეში დავნაშავე, ეს არის საპატრიარქო. თუ ვინმე არის უგულო და სახარებას თუ ვინმე არღვევს, ეს არის საპატრიარქო. მამა გიორგი არის პირადი ესე ვთქვათ ტყვე, ეს არის ჩემი აზრი და ვერავინ შემაცვლევინებს. საქმეებიდან დაკვირვებით ვამბობ, რომ არა მხოლოდ შორენა თეთრუაშვილის, არა მხოლოდ კონკრეტული პირების. ეს არის ერთი დიდი ბოროტი გუნდი, რომლებიც მას ამყოფებენ ტყვეობაში. ბოროტი გუნდი არის ზუსტად საპატრიარქო. თბილისის სააპელაციო სასამართლომ ნეკა გვარამიას სასამართლოს ხდომებზე დასწრების უფლება აღუდგინა. დღეიდან მთავარი არხის დირექტორი და დამფუძნებელი მის წინააღმდეგ მიმდინარე პროცესებს თავად დაესწრება, თუმცა ხდომაზე დღეს არ იქნებიან ნიკა გვარამიას ადვოკატები, რომლებიც საზღვარგარეთ წინასწარი დაგეგმილი ვიზიტით მიემგზავრებიან. გიორგი არევაძემ, რომელიც ასევე მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის პროცესების მოსამართლეც არის, ნიკა გვარამია პროცესებიდან სასამართლო წესრიგის დარღვევის საბაბით გააძევა. ვაპირებ დასწრებას სააპელაციო სასამართლომ დააკმაყოფილა ჩემი საჩივარი, რითიც კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ეს მოსამართლე არის მიკერძოებული და პირდაპირ მერჩის პერსონალურად, შესაბამისად ამას გაგრძელებაც ექნება სამართლებრივი. ხვალ რა თქმა უნდა პროცესზე ვიქნები სამის ნახევარს. ეგმავ ბევრ რამეს. ესე თავს ვერ მაჩალიკაშვილები და სხვები საქართველოს წინააღმდეგ სტრასბურგის სასამართლომ სადაო პროცედურები დაიწყო. ცნობა IEMS-მა ევროსასამართლოსგან ოფიციალურად მიიღო. მთავრობამ 2020 წლის 31 მარტამდე სტრასბურგში მაჩალიკაშვილის ოჯახის პრეტენზიებზე საკუთარი არგუმენტები უნდა წარადგინოს და სასამართლოს კითხვებს და მოთხოვნებს უპასუხოს. ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლო ხელისუფლებისაგან თებერვალ მაჩალიკაშვილის სიცოცხლის მოსპობის საქმეზე მიმდინარე გამოძიების მასალებს, მათ შორის სპეცოპერაციის დაგეგმვას და განხორციელებასთან დაკავშირებული დოკუმენტების გადაცემას ელოდება. იმ შემთხვევაში თუ ევროპული სასამართლო ამ საქმეზე უფლების დარღვევას დაადგენს, გარდა იმისა, რომ ის გაითვალისწინებს ოჯახისთვის კონკრეტული ზიანის ანაზღაურების მექანიზმებს, ის დაავალდებულებს საქართველოს მთავრობას სწორედ მინისტრთა კომიტეტის გზით მის ეფექტიან აღსრულებას, რაც პირველ რიგში სწორედ ეფექტიან გამოძიებაში და კონკრეტული პირების დაშლის მოთხოვნაში უნდა გამოიხატოს. ევროპული სასამართლოს მექანიზმი ჩვენ სწორედ ეფექტიანი და რეალური გამოძიების და მისი კონკრეტული შედეგების მიღების შესაძლებლობას გვაძლევს. ახლა დაილოდება სტრასბურგი ამ 12 კვირის განმავლობაში ითხოვენ პასუხს ითხოვენ დღევანდელი სისტემისგან, რატომ არის ჩადენილი ეს დანაშაული და შემდგომში ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ქართული ოცნების აქტივისტის მიერ ნაცამე პროფესორი თელავის პოლიციაში გამოკითხეს. თენგიზ სიმაშვილის ადვოკატის თქმით, დანიშნულია სამედიცინო ექსპერტიზა და არ გამოირიცხება, რომ მუხლის გადაკვალიფიცირება მოხდეს. თელავის მერთან დაახლოებული პირი გოჩა გოდერძიშვილი პროფესორს ფიზიკურად იმის გამო გაუსწორდა, რომ ის თელავში გიგოს გორაზე, სადაც კომუნისტები ხალხს ხრედნენ, რეპრესირებულთა მუზეუმის გახსნას ითხოვდა. მერიას კი ამ ადგილთან დაკავშირებით სულ სხვა გეგმები აქვს. სიმაშვილი ამბობს, რომ გოჩა გოდერძიშვილი მას ლიკვიდაციითაც ემუქრებოდა.
აღნიშნული პიროვნება გოჩა გუდერძიშვილი რამდენიმე დღის წინ რომ მისი წინააღმდეგ აპირებდა მუქარას და გარკვეულ დამუქრებას რეალური საფრთხეც ჰქონდა. იმ შემთხვევაში თუ ჯანმრთელობის დაზიანების რაიმე ხარისხი გამოიკვეთება, მაგ შემთხვევაში მოხდება კვალიფიკაციის შეცვლა. გამოძებას მივაწოდე ინფორმაცია თუ ამ 2 დღის წინ როგორი შემომითვალეს მუქარა ამ ადამიანმა, ჩემი მეგობრის პირით. მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად ეს უკავშირდება ქართული ოცნების იმ ფრთას, რომელიც არის დაახლოებული და რომელსაც წარმოადგენს შოთან არეკლიშვილი. ცოტნე გამსახურდია ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. საქართველოს პირველი პრეზიდენტის შვილი თურქეთში მკურნალობს. მისი მეუღლე ამბობს, რომ გამსახურდიას რამდენიმე სამედიცინო პროცედურა აქვს ჩასატარებელი, ჯერჯერობით აპარატზეა, თუმცა მის მკურნალი ექიმების დამაიმედებელი პროგნოზები აქვს. მედიკოსები ამბობენ, რომ ცოტნე გამსახურდიას მდგომარეობა გაუმჯობესდება და ის სამშობლოში დაბრუნება შეძლებს. ჯერჯერობით ისევ ძილის ფაზაშია, ელოდებიან გარკვეულ ცვლილებებს ენცეფალოგრამაზე და შემდეგ უკვე იფიქრებენ გაღვიძებაზე. თუმცა მდგომარეობა არის სტაბილური და პროგნოზი კეთილსაიმედო, როგორც მითხრეს, ყველაფერი კარგად იქნება. საფრანგეთში დემონსტრაციები ისევ განახლდა. პარიზის, ბორდოს, მარსელისა და რენის ქუჩებში გამოსული მოსახლეობა პრეზიდენტ ემანუელ მაკრონის საპენსიო რეფორმას აპროტესტებს. აქციის მონაწილეებს შორის არიან მეტროსა და საზოგადოებრივი სატრანსპორტო კომპანიის თანამშრომლები. შეზღუდულია საქალაქთაშორისო მიმოსვლები. ცნობილი ხდება, რომ მომიტინგეებს უერთდებიან პროფკავშირის წარმომადგენლებიც, რომლებიც აცხადებენ, რომ სანამ პრეზიდენტი თავის რეფორმას უკან არ გაიწვევს, გამოსვლები არ შეწყდება. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 3-ზე დაბრუნდება დროებით.